ძანებისთვის და პირველი კითხვა მინდა დაგისვათ დღეს იწურება ვადა კოალიციაში მოვალე სუბიექტებისთვის ჯარიმის გადახდასთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ დააფიქსიროთ თქვენი პოზიცია აპირებთ თუ არა ჯარიმის გადახდას და როგორც ცნობილია თუ არცები არ აპირებთ თქვენ ამ ჯარიმების გადახდას და მიზეზები რის გამოც თქვენ თავს არიდებთ ამ ჯარიმის გადახდას მადლობა შეკითხვისთვის და საერთოდ მადლობა მოწვევისთვის და ამ შესაძლებლობისთვის რომ მედიას ვესაუბროთ კიდევ ერთხელ ასე ღიად საჯაროდ გეტყვით რომ ჯარიმების გადახდას კოალიცია ქართული ოცნების წევრი პარტიების სუბიექტები არაპირებენ ორი მიზეზის გამო ერთი ის რომ დაკისრებული ჯარიმა გახლავთ აბსოლუტურად უკანონო ყოველგვარ საფუძველს მოკლებული სამართლებრივ საფუძველს მოკლებული სასამართლო გადაწყვეტილება აბსოლუტურად მიღებულია მხოლოდ პოლიტიკური ნიშნით ანუ აბსოლუტურად გაიმეორა სასამართლომ ის რაც ეწერა კონტროლის პალატის ოქმში, ეგრეთ წოდებულ სამართალ დარღვევის ოქმში, ყოველგვარი მტკიცებულებების გარეშე, მე შემიძლია ჩემი პარტიის, ჩვენი პარტიის, ასე ვთქვათ, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს მაგალითზე კიდევ ერთხელ განმარტო, უფრო ცხადი რომ იყოს ჟურნალისტებისთვისაც და საზოგადოებისთვისაც, მაგალითად კონტროლის პალატა ქართული ოცნება დემოკრატიულ საქართველოს თხოვდა, უბრალოდ მოითხოვდა ჩვენგან გადაგვეხადა მენეჯმენტ სერვისისთვის გარკვეული თანხა, რომელიც თითქოს და ჩვენ მათი მომსახურების საფასურის სახით უნდა გაგვეღო და ეს მომსახურება მენეჯმენტ სერვისმა გასწია თებერვლის თვეში, მარტის თვეში, მაშინ როდესაც კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო როგორც პოლიტიკური სუბიექტი, როგორც საჯარო სამართლის იურიდიული პირი დარეგისტრირდა იუსტიციის სამინისტროს მიერ მიმდინარე წლის 7 მაისს. 7 მაისამდე ის არ არსებობდა როგორც სუბიექტი, ის არ წარმოადგენდა იურიდიულ პირს, შესაბამისად მას არ გააჩნდა არავითარი ანგარიში, არ იყო წარმოდგენილი როგორც დამოუკიდებელი სუბიექტი და მას არ შეეძლო მიეღო რაიმე სახის მომსახურება რომელიმე კომპანიისგან, მათ შორის მენეჯმენტ სერვისისგან, შესაბამისად თუ მომსახურებას ვერ მივიღებდით, ვერც თანხის გადახდის ვალდებულება გვექნებოდა. აქედან გამომდინარე აბსოლუტურად უსაფუძვლოდ გაუმართლებლად დაგვეკისრა ჩვენ ეს თანხა და შესაბამისად ჩვენ არანაირი ვალდებულება არ გაგვაჩნია ამ თანხის გადახდის. არ ვეთანხმებით ამ გადაწყვეტილებას, გასაჩივრებულია ეს გადაწყვეტილება, თუმცაღა დარჩა ძალაში, რა თქმა უნდა, მაგრამ ჩვენ ვაპირებთ, რომ მივმართოთ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოს, ეს არის, არ არის, რა თქმა უნდა, შიდა ინსტანცია, მაგრამ ჩვენ გვაძლევს ევროკონვენცია ამის შესაძლებლობას, ამიტომ გამოვიყენებთ ამ საშუალებას. შესაბამისად, რადგანაც მიგვაჩნია, რომ ეს გადაწყვეტილება იყო აბსოლუტურად უსამართლო და უკანონო, ჩვენ ცხადია, არ ვთქვათ, ვასრულებთ მას და გარდა ამისა, არის მეორე მიზეზით ის, რომ პარტიას ანგარიშზე ნამდვილად არ გააჩნია არათუ ეს თანხა, არამედ ბევრად ნაკლებია ჩვენი დღეს არსებული რეალური ვთქვათ, თანხა, რომელიც შესაძლებელია არსებობდეს პარტიის ანგარიშზე და ასევე ნებისმიერი პარტია ვერ გაწვდება ამ თანხას და ვერ გადაიხდის, ანუ ვერც ვიხდით და არც ვიხდით. აი ეს ორი პოზიცია შემიძლია გითხრათ. და თუ კი ჯარიმის გადახდა არ მოხდება, ცნობილია რომ მოხდება დაყადაღება საბანკო ანგარიშების კოალიციის შემოვალი სუბიექტების. არც ცხადია თქვენ გექნებათ შემდეგ საშუალება, რომ საერთაშორისო ორგანიზაციებთან ისაუბროთ ამის შესახებ და არსებობს სწორედ აქედან გამომდინარე არსებობს მოსაზრება თქვენი ოპონენტების მხრიდან ისმის ეს მოსაზრება, რომ ქართულ ოცნებას რეალურად აწყობს ჩაგრულის პოზაში ყოფნა და აი ამ პოზიციიდან ესაუბრო საერთაშორისო საზოგადოებას ხელისუფლების უკანონო ქმედებების საფერ. რამდენად ახლოს არის ლოგიკასთან ეს პოზიცია? ნიცით რა არის, ჩვენ არანაირად არ ვირგებთ რაღაცა ჩაგრულის იმიჯს, ეს ჩვენი სტილი ნამდვილად არ არის. პირიქით, ჩვენ ყველგან ვაჟღერებთ, რაც არ უნდა სანქციები დაგვაკისროს ამ შემთხვევაში კონტროლის პალატამ თუ გნებავთ ნებისმიერმა სახელმწიფო უწყებამ, რომელსაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ ვეთანხმებით, იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტურად უკანონო და უსამართლო. ჩვენ მაინც გავაგრძელებთ საარჩევნო კამპანიას, მაინც მივიყვანთ ამ დაწყებულ საქმეს ბოლომდე, ანუ ჩვენ არ ვითხოვთ რაღაცა შეწყალებას და არ ვიცი მოწყალებას და არ ვირგებთ ამ ტანჯულის იმიჯს არანაირად. ჩვენ უბრალოდ როდესაც ხვდებით საერთაშორისო ორგანიზაციებს, ჩვენი მეგობარი ქვეყნების წარმომადგენლებს, ჩვენ ვაფიქსირებთ არსებულ რეალობას, ვამბობთ თუ როგორ მოქმედებს ხელისუფლება, მაგრამ ჩვენს ამომრჩევლებთან შეხვედრისას და ნებისმიერ საგაზეთო ინტერვიუ იქნება ეს თუ სხვა სახის კომუნიკაცია, ყოველთვის ვაფიქსირებთ იმას, რომ ჩვენ ამას ეს არ გვაშინებს და ჩვენ ვიბძვით ბოლომდე და შესაბამისად არანაირად არ ვართ იმ პოზაში, რომ აი რა დღეში ვართ და აი ამის გამო ჩვენ შეიძლება რაღაცა საარჩევნო კამპანიიდან ასე ვთქვათ
ჩამოცილებული აღმოჩნდეთ. არამც და არამც, იმიტომ რომ ჩვენ ვალდებული ვართ ხალხის დაკვეთა შევასრულოთ, იმიტომ რომ დღეს ძალიან ბევრი მხარდამჭერი ყავს ქართულოცნებას, ძალიან ბევრი ადამიანი ღიად აფიქსირებს ამ პოზიციას და ჩვენ ვალდებული ვართ ეს ბოლომდე მივიყვანოთ ეს საქმე, მიუხედავად იმისა, რა სანქციებს დაგვაკისრებს ამ შემთხვევაში სახელისუფლებო ესა თუ ის ორგანო. გალბატონ მანანა, ეკატერინოდა საინფორმაციო სააგენტო იბერონი. მინდა სამთავრობო ცვლილებებზე კითხოთ. რამდენად ელო ცალკე თუ შეგიძლიათ რომ დაახასიათოთ მინისტრები, იგივე ბაჩო ახალაია შინაგან საქმეთა მინისტრის თანამდებობაზე დაინიშნა, რამდენად მისაღებია, როგორ ფიქრობთ, ამ სტრუქტურას ჭირდებათ თუ არა მსგავსი ცვლილება და ზოგადად რამდენად ელოდა ქართული ოცნება ასეთ ცვლილებებს სახელისუფლებო გუნდში, რამდენად მოულოდნელი იყო თქვენთვის და რაიმე ხوار შეიცვლება ამ ცვლილებით ქართული ოცნების გეგმებში? ბოლოდან დავიწყებ, არანაირი ცვლილება ჩვენს გეგმებში არ მოხდება. ჩვენ დაწყებული გვაქვს ძალიან აქტიური საარჩევნო კამპანია, მოგეხსენებათ 27 მაისიდან და მიმდინარეობს ყველაფერი რიგის მიხედვით და წესის მიხედვით. ჩვენ არანაირად არ ვაწყობთ ჩვენს გეგმებს იმის მიხედვით, როგორ შეიცვლება სახელისუფლებო სტრუქტურაში კონკრეტული პირები. რაც შეეხება ამ ცვლილებებს, მინდა ვთქვა, რომ ახლა მერაბიშვილი და ახალაია სად იქნებოდა და რომელ პოზიციაზე, სად გადაადგილდებოდა, ასე ვთქვათ, სამთავრობო კარუსელში ეს ადამიანები, ამას არანაირი მნიშვნელობა ჩვენთვის არ აქვს. როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ მთლიანად ხელისუფლება უნდა შეიცვალოს და ეს ხელისუფლება ნამდვილად ხელისუფლებას არ გააჩნია არანაირი რესურსი, რომ ქვეყანა რეალურად გამოიყვანოს იმ ჩიხიდან, რაშიც არის, იმიტომ რომ თვითონ ხელისუფლებამ შეიყვანა ქვეყანა იმ ჩიხში და იმ უკიდურეს ეკონომიკურ სიდუხჭირეში და უკიდურეს გაუსაძლის პირობებში, რაშიც დღეს ქვეყანა არსებობს. ამიტომ ეხა პრემიერად ბატონ ვანოს დანიშნავდა თუ ახალაიას შინაგან საქმეთა მინისტრად. ეს უბრალოდ არის რაღაცა პიარის საქმე, მე ვფიქრობ, ხელისუფლება თulis რომ ამითი რაღაცა პიარის, ასე ვთქვათ, თამაშს პიარისთვის იყენებს ამ ყველაფერს. ალბათ ფიქრობს, რომ ამომრჩეველს შესაძლოა საერთაშორისო საზოგადოებას რაღაცით დააბნევს და ეტყვის მათ, რომ იცით რა, ჩვენ აი რადიკალურ რეფორმებს ვატარებთ და რაღაცა სიახლებს, ასე ვთქვათ, ვახდენთ, მაგრამ ეს ასე არ არის. ჩვენთვის არანაირი არსებითი მნიშვნელობა ამას არ აქვს. ჩვენი პოზიციაა ის, რომ ხელისუფლება აუცილებლად უნდა შეიცვალოს, უნდა შეიცვალოს არჩევნების გზით, თავისუფალი დემოკრატიული არჩევნების გზით, რომელიც უნდა იყოს ოქტომბერში და შესაბამისად იქ ვანო მერაბიშვილიც უნდა შეიცვალოს ახალაიაც და ყველა ის ადამიანი, ვინც რეალურად ხელისუფლების სათავეშია ამ 8 წლის განმავლობაში. აქედან გამომდინარე, რაღაცა ესეთ პერსონალიების გადაადგილებას არ შეიძლება რომ კონდეს რაიმე განსაკუთრებული მნიშვნელობა. თუმცა გარედან ჩანს, ქალბატონ მანანა, ეს დღეები ქართული ოცნება ნაკლებად აქტიურობს. რას გულისხმობთ? თუ შეიძლება ეს გაოგნების მომენტი თქვენთანაც იყო არელოდით ამ ფაქტს, იმიტომ რომ მანამდე თუ ბრიფინგი ბრიფინგზე იყო, აქცია აქციაზე, ღონისძიება ღონისძიებაზე, რაც დაინიშნა. არავით არის ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ ტრადიციული ბრიფინგები ორშაბათს არის და ეს ბრიფინგები ტარდება. ეს ერთი, მეორე გეტყვით, რომ ჩვენ ახლა ვემზადებით გორისთვის, მოგეხსენებათ, რომ შემდეგი აქცია ჩვენი საარჩევნო კამპანიის ტარდება გორში 15-ში. ამიტომ აი უკვე ჩვენ შაბათიდან მთლიანად ლიდერები მივდივართ გორის რაიონში, არა მხოლოდ გორის რაიონში, არამედ შიდა ქართლის რეგიონში მივდივართ და მთლიანად უნდა მოვიცვათ ეს რეგიონი. ჩვენ გვექნება ძალიან აქტიური შეხვედრები ამომრჩევლებთან სოფლების მიხედვით, ამიტომ ჩვეულებრივ მიდის იმ რიგით, როგორც უნდა მიდიოდეს და გარდა ამისა ჩვენ გვაქვს ძალიან აქტიური შეხვედრები საერთაშორისო ორგანიზაციებთან. ესე იგი, გუშინ ჩვენ შევხვდით ამერიკის კონგრესმენებს, დღეს გვაქვს შეხვედრა ევროკავშირის წარმომადგენლობასთან, ხვალ და ზეგ უფრო სწორად ასევე ამერიკულ დელეგაციასთან გვაქვს შეხვედრა. შესაბამისად ორშაბათსა სამშაბათს ასევე იგეგმება შეხვედრა ფულესთან ბათუმში და ძალიან ეს თუ მნიშვნელოვანია საერთაშორისო ორგანიზაციებთან და ჩვენი მეგობარი ქვეყნების ძალიან მაღალი რანგის წარმომადგენლებთან შეხვედრა და საუბარი იმაზე თუ რა ხდება ქვეყანაში, როგორია წინასაარჩევნო გარემო. ამიტომ ჩვენი ყოველი დღე არის ძალიან დატვირთული. შესაბამისად არანაირი რა ვთქვა ცვლილება დღის წესრიგში აი ამ თანამდებობრივი გადაადგილებების შემდგომ რა თქმა უნდა არ მომხდარა. ხალდემანა, ვანო მერაბიშვილთან დაკავშირებით მინდა ჩავეკითხოთ, თქვენ იზიარებთ თუ არა იგივე ბიძინა ივანიშვილის მოსაზრებას, რომ რომელიც მან 12 ოქტომბერს გააკეთა, თუ არ ვცდები, რომ ვანო მერაბიშვილი არის კარგი მენეჯერი და ბევრი დადებითი თვისებით აღჭურვილი პიროვნება. ეს პოზიცია დააფიქსირა ბიძინა ივანიშვილმა თავის ერთ-ერთ პირველ განცხადებაში. იზიარებთ თქვენ ამ მოსაზრებას?
ვიცით რა, გარკვეულწილად შეიძლება ვიზიარებ. ყოველ შემთხვევაში ვანო მერაბიშვილმა მოახერხა გარკვეულწილად პოლიციის, ამ შემთხვევაში პატრულის ორგანიზება, ერთია თუ როგორ მოქმედებს ეს პატრული. ჩვენ ვნახეთ ძალიან ბევრჯერ პატრულისგან ჩაცხრილული ადამიანებიც, ჩვენ ვნახეთ გაყალბებული ჩვენებებიც, გაყალბებული ფალსიფიცირებული მტკიცებულებებიც და ამის სწორედ პოლიციის მიერ და ამის საფუძველზე სისხლის სამართლის პასუხისგებაში მიცემული ხალხიც, ან ის მკვლელობები, რომელიც სწორედ პატრულისგან მოდიოდა, ყველამ კარგად ვიცით ეს საქმეები. ესეც ვნახეთ, მაგრამ ის, რომ გარკვეული ძალის მობილიზება შეძლო ვანო მერაბიშვილმა, ეს ცხადია. როგორ არის ეს ძალა მიმართული, საიტკენ არის და რას აკეთებს, ეს მეორეა, მაგრამ ფაქტია, რომ გარკვეული ორგანიზება მან შეძლო აი ამ, ასე ვთქვათ, პოლიციაში. ალბათ ბატონი ბიძინა ივანიშვილი სწორედ ამას გულისხმობდა. როდესაც რაღაც საქმეს გავალებენ და იქ გარკვეულ ორგანიზებას ახდენ ამა თუ იმ სტრუქტურაში, ეს მენეჯერისთვისებაა და ზოგადად მენეჯერს ევალება ორგანიზაციული საკითხების მოგვარება და ამას გარკვეულწილად ეს ადამიანი ახერხებდა. მეორე საკითხია, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თავისთავად პატრულის რეფორმაში ცუდი არაფერი არ იყო და ცხადია ის, რომ პატრული უნდა შემდგარიყო და უნდა ყოფილიყო აბსოლუტურად საზოგადოებრივი წესრიგის დაცვის სამსახურში, მოქალაქეთა უფლებების დაცვის სამსახურში, ეს ცხადია. თუმცა ჩვენ ბევრი გადაცდომა ვნახეთ, პოლიციის მიერ ძალიან ბევრჯერ ვნახეთ ძალის გადამეტება, ჩვენ ძალიან ბევრი დაუსჯელი პოლიციელი ვნახეთ. აქედან გამომდინარე, ის, რომ ამ სტრუქტურაში ბევრი დამნაშავე და კრიმინალი დღესაც არის და ეს საქმეები არის რეალურად თაროზე შემოდებული, იმიტომ რომ დღეს პოლიციაში არსებულ უკანონობაზე უბრალოდ პროკურატურა საქმეს აღძრავს და არ მიდის წინ საქმე, ეს ცხადია. მაგრამ მეორე თემა არის, რომ გარკვეული სახის ორგანიზება ამ ადამიანმა მოახდინა. მე ვფიქრობ, აი ამას გულისხმობდა ბატონი ბიძინა ივანიშვილი. ბატონ მანანა, მაჟორიტარებთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, რომელიც დასახელდა უკვე სულ 13 მაჟორიტარობის კანდიდატია დასახელებული თორსტოი ბატონ ბიძინას მხრიდან. აქედან უმეტესობა არის, ასე ვთქვათ, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს წევრი. მხოლოდ გუბასანიკიძე და ებანოიძე არ არიან, ასე ვთქვათ, კოალიცია შემოვალი სუბიექტებიდან არიან დასახელებული. ანუ ეს ტენდენცია გაგრძელდება, თქვენ როგორ იცით და თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ ლიდერები შეიძლება არ აღმოჩნდეთ, თქვათ, მაჟორიტართა სიაში? არა, მე გეტყვით, რომ ლიდერები იქნებიან, ლიდერებიდან, ასე ვთქვათ, აუცილებლად იქნებიან მაჟორიტარებად დასახელებული კანდიდატები. რა თქმა უნდა, კოალიციაში მოგეხსენებათ, ძალიან აქტიური პარტიებია ჩართული, რომლებიც აუცილებლად უნდა იყვნენ წარმოდგენილი პარლამენტში. ეს იქნება სიის მეშვეობით, თუ ეს იქნება მაჟორიტარების მეშვეობით, აუცილებლად იქნება. უბრალოდ ამ შემთხვევაში ამ რეგიონზე ასე მოხდა. ეს არის საერთო შეთანხმება. მე მინდა გითხრათ, რომ აქ ყველა კანდიდატი იხილებოდა კოალიციურად, იხილებოდა პოლიცაბჭოზე აბსოლუტურად შეთანხმებით. რა თქმა უნდა, ის, რომ ახალი სახეები საზოგადოებისთვის არის საინტერესო და ის, რომ ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს სწორედაც მნიშვნელოვანწილად დაკომპლექტებულია იმ ადამიანებით, რომლებიც შეიძლება მანამდე არც იყვნენ პოლიტიკაში, აქედან გამომდინარე შესაძლებელია ეს კანდიდატები პრინციპში საზოგადოებიდან მოსულები არიან და არ იყვნენ და უშოთ აქტიური პოლიტიკოსები. მაგრამ ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აბსოლუტურად შეთანხმებულია ყველა სუბიექტთან და ეს არის იმ კონსენსუსის შედეგი, რაზეც ჩვენ მივდივართ ამ პოლიცაბჭოზე მსჯელობისას. და ის, რომ ლიდერები იქნებიან მაჟორიტარების თუ მაჟორიტარობის კანდიდატები თუ იგივე სიაში, ნამდვილად გიდასტურებთ ამას, რა თქმა უნდა, ესეც ძალიან მალე გაცხადდება. თუმცა თინახი დაშალმა დღეს ერთ-ერთ ინტერვიუში განაცხადა, რომ არ გამორიცხა, რომ ის არ იქნება მაჟორიტარობის კანდიდატი. იცით რა არის, მე არ ვამბობ, რომ ყველა ლიდერი იქნება. შესაძლებელია იქიდან რომელიმე არ იყოს. ესეც არის გარკვეული ტაქტიკის საკითხი, იმიტომ რომ ვიღაცა შეიძლება არ იყოს მაჟორიტარი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი საქმე ქონდა შტაბში, იმიტომ რომ მხოლოდ მაჟორიტარებით ვერ მოვიგებთ ჩვენ არჩევნებს. აუცილებელია ძალიან ძლიერი შტაბური მუშაობა. ამარჩევნების კოორდინირება ძალიან მნიშვნელოვანი. აქედან გამომდინარე, ადამიანები ჩვენ გვჭირდება როგორც მაჟორიტარებად, ასევე გვჭირდება საორგანიზაციო სამსახურში, შტაბშიც. აქედან გამომდინარე, ეს იქნება გადანაწილებული ისე, რომ ჩვენ მაქსიმუმის მიღება შევძლოთ ამარჩევნებს. ბატონ მანანა, აქტიური საუბარი იყო იგივე ოზურგეთის აქციის შემდეგ, რომ
ქართულ ოცნებაში იყო დაპირისპირება მაჟორიტარებთან დაკავშირებით იყო თავისუფალ დემოკრატებსა და რესპუბლიკელებს შორის. და გამოიწვია ეს დავით ბერძენიშვილის განცხადებამ, რომელმაც დაასახელა თბილისში არსებული მაჟორიტარები რაღაცა სოციოლოგიური გამოკვლევების შედეგად, ვინ ლიდერობდა და ვინ შეიძლებოდა ყოფილიყო თბილისში. ანუ ხო არ არის ეს ფაქტორი იმის გამომწვევი, რომ თქვათ რესპუბლიკელები, ასე ვთქვათ, აღარ ჩანან, არ არიან დასახელებულები უმეტესწილად მაჟორიტარებად? იცით რა არის, კიდევ ერთხელ გიდასტურებთ, რომ ეს არის პოლიტიკური პროცესი, შესაძლებელია იყოს პოლიტიკურ სუბიექტებს შორის დისკუსია, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ რაღაცა გაუგებრობა, არ ნიშნავს იმას, რომ ვიღაცას ნაკლები როლი შეიძლება ქონდეს. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ რესპუბლიკელები ძალიან აქტიურად არიან ჩართული. ბატონი დავით უსუფაშვილი ყველა პოლიტსაბჭოზე არის წარმოდგენილი, როგორც რესპუბლიკური პარტიის ხელმძღვანელი და ძალიან აქტიურად არის ჩართული ამ პროცესებში. ამიტომ რესპუბლიკელები, ასე ვთქვათ, ჩვეულებრივ კოალიციაში, ჩვეულებრივ მუშა რეჟიმში არიან. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ, გამოჩნდებიან მაჟორიტარებიც, იქნებიან სიაშიც. აქედან გამომდინარე, ხა ვინ რა დოზით და ვინ სად და როგორ, ეხლა ამას ბატონი ბიძინა ივანიშვილი თავად განაცხადებს, როგორც კოალიციის ლიდერი, და ძალიან მალე გახდება ეს ცნობილი საზოგადოებისთვის. კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ამ შემთხვევაში ის, რომ რაღაცა დაუშვათ სადღაც შეიძლება ამ წუთას არ არის დასახელებული რომელიმე ლიდერი რესპუბლიკური პარტიის, არ ნიშნავს იმას, რომ რაიმე, ასე ვთქვათ, გაუგებრობა არის კოალიციის წევრებს შორის. არამც და არამც, მუშა რეჟიმში ჩვენ ყოველდღიურად ხვდებით ერთმანეთს ბატონ ბიძინას, ასე ვთქვათ, ლიდერობით და ხელმძღვანელობით, და შესაბამისი როლი აქვს იქ ყველას, მათ შორის დავით უსუფაშვილს, მათ შორის დინა ხიდაშელს და ასევე სხვებს. და ასევე მათ შორის გიდასტურებთ თავისუფალ დემოკრატებს, რომლებიც ასევე აქტიურად არიან, და მე მინდა გითხრათ, რომ ყველა სუბიექტი იქ თავის როლს ასრულებს, ასე რომ ყველას ყოფნა იქ მნიშვნელოვანია. სიები და მაჟორიტარების საკითხი საკმაოდ აქტუალური არის ბოლო დღეების განმავლობაში. გავრცელდა ინფორმაცია, რომ მას შემდეგ, რაც ბიძინა ივანიშვილმა უარყო, რომ ირაკლი ალასანია იქნება კოალიციის პირველი ნომერი, გავრცელდა ინფორმაცია, რომ სის პირველი ნომერი იქნება მისი მეუღლე. რამდენად შეესაბამება ეს სიმართლეს, თუ შეგიძლიათ გითხრათ, და პირადად თქვენი კანდიდატურა თუ არის უკვე გადაწყვეტილი სად იყრის მანაკობახიძე მაჟორიტარობის კანდიდატად კენჭის? ბატონი ბიძინა ივანიშვილის პრეროგატივაა აი ამ ყველაფრის დასახელება, რასაც თქვენ მეუბნებით. აუცილებლად ძალიან მალე, რა თქმა უნდა, დასრულდება ამ, ასე ვთქვათ, მაჟორიტარების დაკომპლექტებაც, დასახელებაც იმ რაიონებში, სადაც არ არიან დასახელებული. ნუ გორის აქციის დროს, რა თქმა უნდა, შიდა ქართლის რეგიონი, და შემდგომ უკვე წავა ეს პროცესი გაცილებით უფრო სწრაფად, იმიტომ რომ პრინციპში რაღაც რამოდენიმე რეგიონზეა შეთანხმება საჭირო, და ძირითადში მაჟორიტარებზე შეთანხმება შემდგარია. რაც შეეხება სიის პირველ ნომერს, მისი დასახელების, ასე ვთქვათ, უპირატესობა, კომპეტენცია, პრეროგატივა შედის ბატონი ბიძინა ივანიშვილის, ასე ვთქვათ, მისი კომპეტენციაა ეს უფრო სწორად. აქედან გამომდინარე, ნუ გავუსწრებთ წინ მოვლენებს, აუცილებლად ის გააკეთებს ამის პრეზენტაციას, და სიმართლე გითხრათ, მე ნამდვილად არ ვიცი, ვინ იქნება სიის პირველი ნომერი. ვერც ქალბატონ ეკაზე დაგიდასტურებთ რამეს და ვერც უარყოფ ჩემს კანდიდატურას. რაც შეეხება, მე კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სადაც საჭირო გახდება მაანა კობახიძის მაჟორიტარობა, მე მზად ვარ წავიდე იქ, და მე არ გამოვრიცხავ, რომ ერთ-ერთ რაიონში, შეიძლება ერთ-ერთ, ვთქვათ, რეგიონში, რეგიონ რომელიღაც რაიონში, ოლქში, ანუ არა თბილისში, ვიყო კიდევაც მაჟორიტარი. ვერ გეტყვით, ეს არის გადასაწყვეტი პოლიტსაბჭოსი, და ბატონი ბიძინა გააკეთებს ამის შესახებ განცხადებას. აი, თქვენ საკმაოდ თავშეკავებულად საუბრობთ მაჟორიტარების კანდიდატებთან დაკავშირებით, და შესაბამისად ჩდება ეჭვირო, მიზანს შეუწონათ მიგაჩნიათ დათო ბერძენიშვილის განცხადება, რომელმაც პირდაპირ დაასახელა თბილისის მაჟორიტარების. იცით რა, მან არ დაასახელა, უბრალოდ კვლევის, ასე ვთქვათ, შედეგებზე ისაუბრა. ეს არ იყო თბილისის მაჟორიტარობის კანდიდატების დასახელება, ნამდვილად ეს ასე არ იყო. მან უბრალოდ ამ კვლევის შედეგებზე უპასუხა ჟურნალისტების კითხვებს და მოახდინა აი ამაზე რაღაცა განმარტებების მიცემა, და არა ის, რომ მან დაასახელა თბილისის კანდიდატებს, დაასახელოს ბატონი ბიძინა, დამერწმუნეთ, რომ ძალიან საინტერესო კანდიდატები იქნებიან. აი ზუსტად ეხლა თარიღს ვერ გეტყვით, მაგრამ ეს იქნება, რა თქმა უნდა, მალე, იმიტომ რომ დრო არიცდის, იმიტომ რომ ცხადია, ჩვენც ვჩქარობთ, რომ მაჟორიტარები დროსდროულად გამოვლინდნენ და უკვე იმ ოლქებში ჩაერთონ მუშაობაში, სადაც ისინი იქნებიან წარმოდგენილები, და რეალურად ძალიან ცოტა დროა არჩევნები პრაქტიკულად კარზე მოგვადგასავით.
და კვლავ მინდა დაუბრუნდეს სამთავრობო ცვლილებებს. ანუ მერაბიშვილმა მინისტრთა კაბინეტის გადაწერა სამთავრობო პროგრამა, რომლის განხორციელებასაც ის გეგმავს და საკმაოდ მიზიდველი არის სოციალური კუთხით, შეიძლება ითქვას ეს პროგრამა. რამდენად გაუწევს ქართული ოცნების პროგრამას, მერაბიშვილის პროგრამა კონკურენციას და ხომ არ ფიქრობთ, რომ აი ამ ასპექტში თქვენი პოზიციები ერთგვარად შესუსტდა? ბევრი იყო საუბარი იმის შესახებ, ქართულ ოცნებაში ამბობდნენ, რომ ეს პროგრამა ვანო მერაბიშვილმა ქართულ ოცნებას მოპარა. თქვენც ასე მიიჩნევთ? იცით რა არის, ეხა მე გეტყვით, რომ ბატონმა ბიძინა რამოდენიმეჯერ განაცხადა, რომ მისთვის პრიორიტეტი იყო სოფლის მეურნეობა. ჯერ კიდევ 2003 წლის რევოლუციის შემდეგ, როდესაც ის ეხმარებოდა მოგეხსენებათ ხელისუფლებას ამ სახელისუფლებო სტრუქტურების ჩამოყალიბებაში და სერიოზულ დაფინანსებას, ასე ვთქვათ, უწევდა, მაშინ მან შესთავაზა ხელისუფლებას, რომ ჩადებდა ის ინვესტიციას სოფლის მეურნეობაში და რომ სოფლის მეურნეობა ყოფილიყო ერთ-ერთი პრიორიტეტული დარგი მიმართულება. რაზედაც პრაქტიკულად მან ვერ მიიღო თანხმობა. აქამდე ჩვენ ნახეთ, რომ სოფელი აბსოლუტურად მიტოვებული იყო, თუ არ ჩავთვლით იმას, რომ რაღაცა საჩვენებელი ტექნიკა ტრაქტორების სახით შემოიტანა ხელისუფლებამ და ერთი რაიონიდან მეორეში დაატარებდა საჩვენებლად. მე სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ ამას, იმიტომ რომ არაერთი სოფელი მოვიარე და ყველგან მოსახლეობა ამბობდა იმას, რომ მათ სოფლად ეს ტრაქტორები არ უნახავთ. და ვინც ნახა, აცხადებენ, რომ მათ არ აქვთ საწვავი, შესაბამისად ვერ იყენებენ ამ ტექნიკას და უნდა ჩახვიდეთ და ნახოთ სოფელში რა ხდება და მერე მიხვდებით, რომ აბსოლუტურად მიტოვებული ყავს ამ ხელისუფლებას ეს სოფელი. მას შემდეგ, რაც დაიწყო კოალიციამ აქტიური, ასე ვთქვათ, მსჯელობა იმაზე, რომ პირველ რიგში სოფელი უნდა გადარჩეს, როდესაც მილიონზე მეტი მოსახლეობა ცხოვრობს სოფლად და ჩვენი გადარჩენა არის სოფელში გლეხის, ფერმერული მეურნეობის გადარჩენა, ფერმერის ოჯახის გადარჩენა და შემდეგ აქედან უკვე ქვეყნის, ამის შემდეგ წამოვიდა სწორედ ეს პრიორიტეტის სახით აგერ უკვე მერაბიშვილის პროგრამაში. თუმცა არა, ნუ მე ხო გეუნებით 2004 წლიდან მოყოლებული ბატონი ბიძინა ივანიშვილი ამბობდა, რომ სოფელი თუ არ გადარჩა, ქვეყანა ვერ გადარჩება. ეს არის, მაგრამ სამწუხაროდ ამას მხარდაჭერა არ ქონდა. ცხადია, ის განათლება, სოფლის მეურნეობა ვთქვით და სოციალური უზრუნველყოფის საკითხები, ჯანდაცვა, ეს წამოწიეს მათაც წინ, კი ბატონო წამოწიეს, მაგრამ ჩვენ სერიოზულად ამ პროგრამას ვერ აღვიქვამთ და რატომ? გადმოიღეთ 2008 წლის არჩევნების მანამდელი 2004-ის, გადმოწიეთ აი ყველა ის დანაპირები, რასაც ეს ხელისუფლება პირდებოდა მოსახლეობას, არც ერთი ამ დანაპირებიდან შესრულებული არ არის. დაწყებული პენსიების ოდენობიდან, დაწყებული მრავალშვილიანი ოჯახების დახმარებიდან, სოხუმში დაბრუნებიდან, ყველა ის დაპირება, რომ სიღარიბის დაძლევიდან, უმუშევრობის დაძლევიდან, რასაც ეს ხელისუფლება 8 წელია საუბრობს, არც ერთი დანაპირები შესრულებული არ არის. რატომ უნდა ენდოს ეხლა ხელისუფლებას ამომრჩეველი? ამიტომ ძალიან მარტივია პასუხი. ჩვენ არ მიგვაჩნია, რომ ეს არის რაიმე კონკურენტი ტუნარიანი პროგრამა. ჩვენი პროგრამა ბევრად უფრო რეალისტურია და რაც თავარი ადამიანების ნდობა არის სწორედ იქით, სადაც დღეს დგანან ის ადამიანები, ვისაც შეუძლია ამ ქვეყნის ჩიხიდან გამოყვანა, სადაც არსებობს რეალური განცდა იმისა, რომ სამართლიანობა უნდა აღდგეს ქვეყანაში და აი ამისი სწორედ აი ამის მოლოდინს უჩენს საზოგადოება, სწორედ ქართული ოცნება და არა ნაციონალური მოძრაობა. აქედან გამომდინარე ჩვენ მიგვაშია, რაც არ უნდა ეხა დანაპირებები თქვა, ნიკ 1000 ლარიანი დახმარებები თითო ოჯახს, თუ არ ვიცი უფასო დაზღვევები, თუ რაც გნებავთ განაცხადონ, ეს არის ყველაფერი პოპულიზმი, ეს არის ყველაფერი ისევ და ისევ ამომრჩევლის მოტყუებისკენ მიმართული. ჩვენ არ უპირდებით იმას, რის შესრულებასაც ქართული ოცნება ვერ შეძლებს. და ხელისუფლების დანაპირები კარგად იციან, როგორ ასრულდა აქედან გამომდინარე არ არის ეს პროგრამა ის, რომლითაც შეიძლება ნაცმოძრაობამ თავი მოიწონოს. და ბოლოს მინდა შევაჯამოთ ქართულ მანანა აქციები, რომლებსაც თქვენ მართავთ, რა ინტენსივობით გაგრძელდება ეს აქციები, სად გამართება კიდე დარჩენილი რეგიონები და რამდენად მაყოფილი ხართ უკვე გამართული აქციებით, ხალხის რაოდენობით თუნდაც ბოლო აქციაზე, იმიტომ რომ იყო მოსაზრება, რომ თითქოს რამდენიმე ადამიანი, რამდენიმე ათასი ადამიანი ჩამოყვანილი იყო დედაქალაქიდან და ბიძინა ივანიშვილის კი ბატონო შეიძლება და ბევრ საუბრობენ იმასაც, რომ ქართული ოცნება თავს არდებს სამეგრელოში აქციის ჩატარებას და ბოლოსთვის უნდა ეს რეგიონი რომ მოიტოვოს. თუ არის ეს თავს არ ვარიდებთ არაფერს, იქნება აუცილებლად სამეგრელოს რეგიონიც, აუცილებლად იქნება აჭარაც, კახეთიც, ყველა რეგიონი იქნება მოცული, იმიტომ რომ
პირადი კონტაქტის, უშუალო კონტაქტის გარეშე ამორჩეველთან უბრალოდ შეუძლებელია საარჩევნო კამპანია აწარმოო და ეს არის ჩვეულებრივი პროცესი. ამიტომ თანმიმდევრულად, ორგანიზებულად ჩვენ ყველა რეგიონში ჩავალთ, ბატონი ბიძინა ყველა რეგიონში ჩავა და თვითონ შეხვდება უშუალოდ მოსახლეობას. აქციები ძალიან ორგანიზებულად მიმდინარეობს, რა თქმა უნდა, იმის გათვალისწინებით, რომ დაცლილია მთელი მცხეთამთიანეთი. მე პირადად ქონდა საშუალება, რომ დუშეთის რაიონის სოფლებში მომევლო და იქ ოჯახი არ დარჩა, სადაც, რა ვიცი, ოჯახის ორი წევრი მაინც არ არის უცხოეთში გადახვეწილი. იმ ფონზე, რომ დღეს დაცლილია ეს რეგიონი, საკმაოდ მასშტაბური აქცია იყო. რა თქმა უნდა, თბილისიდანაც იყვნენ ხალხი ჩამოსული, საჩხერიდანაც იყვნენ სხვათაშორის, და ამაში გასაკვირი არაფერი არ არის. ჩვენ ორგანიზებულად ეს ხალხი არ ჩამოგუყვანია, ჩვენი აქტივისტები არიან თუ ჩვენი მხარდამჭერები. სურვილი როცა აქვთ, ეხა სიღნაღიდან შეიძლება ჩამოვიდეს ადამიანი და აქციაზე მოვიდეს თან საკუთარი ხარჯით. დამერწმუნეთ, მე გეტყვით ქალბატონს, რომელიც საკუთარი ხარჯით სიღნაღიდან, მაგალითად, ოზურგეთში ჩამოვიდა. ეს არის ნინო ჩუთლაშვილი, ჩამოვიდა საკუთარი ხარჯით, ისე რომ არანაირი ორგანიზება ჩვენ არ გაგვიკეთებია ხა კახეთიდან ოზურგეთში ადამიანების ჩამოყვანის. აქვთ სურვილი, აქტიურობენ და მოდიან, ასე რომ ამაში გასაკვირი არაფერი არ არის. დიდი მადლობა თქვენ პირიქით.